გამარჯობა ბავშვებო. დღეს ორ შაბათია, მე შორენა მასწავლებელი ვარ და ჩვენ ერთად ვიწყებთ ქართული ენის A2 დონის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არაქართულენოვანი სკოლების საბაზო საფეხურის მოსწავლეებისთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც უკვე ფლობენ ჩვენ სახელმწიფო ენას A1 დონეზე. გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ ქართული ენა. როგორ ხართ ბავშვებო? როგორ გაატარეთ ზაფხულის არდადეგები? როგორ დაისვენეთ? ძალიან მიხარია, რომ ჩვენ დღეს ერთად ვართ და ისევ სწავლობთ ქართულ ენას. ისევ დაიწყო ტელესკოლის ქართული ენის გაკვეთილები, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ ყოველ ორ შაბათს. გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ ჩვენი სახელმწიფო ენა. ბავშვებო, დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა უძველესი ადამიანები. შეხედეთ ბავშვებო, სად იმყოფებიან ეს ბავშვები? რა ადგილას არიან ისინი? რას ხედავთ ეკრანზე? აბა წავიკითხოთ ვარიანტები. ისტორიულ მუზეუმში, ანატომიურ მუზეუმში, თუ ნახატების გამოფენაზე. როგორ ფიქრობთ, სად არიან ბავშვები? მოდი ნახოთ სწორი პასუხი. ისინი იმყოფებიან ისტორიულ მუზეუმში. შეხედეთ ბავშვებო, რა არის ისტორიულ მუზეუმში? რას ხედავთ თქვენ ეკრანზე? როგორი ადამიანია ეკრანზე? რას აკეთებს ის? აბა ნახოთ შემდეგი შეკითხვა. რას ათვალიერებენ ისინი? რას უყურებენ? აბა ნახოთ ვარიანტები. ძველი ადამიანის ნახატებს, უძველესი ადამიანის ნაშთებს, თუ გარეული ცხოველების ძვლებს. აბა დავაკვირდეთ, რას უყურებენ ისინი? სწორი პასუხია, ნახოთ სწორი პასუხი, უძველესი ადამიანის ნაშთებს. ნახოთ ფოტო, ვისი სურათია ეს? ვინ არის ნახატზე? აბა ნახოთ ვარიანტები ბავშვებო. ისტორიის რომელი პერიოდის დარბაზში არიან ბავშვები? რა უჭირავს ამ ადამიანს ხელში? რკინის ხანის, ბრინჯაოს ხანის თუ ქვის ხანის? ხელში მას უჭირავს ქვა. ესე იგი, ეს სურათი ეკუთვნის ქვის ხანის ადამიანებს. ანუ ამ სურათზე დახატულია ქვის ხანის ადამიანი. აბა ნახოთ სწორი პასუხი. დიახ, ჩვენ სწორად უპასუხეთ შეკითხვას. ეს არის ქვის ხანა. რას ხედავთ ბავშვებო ახლა ჩვენ ეკრანზე? ეს არის პირამიდა. სიტყვის პირამიდა. როგორ უნდა შევავსოთ სიტყვის პირამიდა? პირველ უჯრაში ჩვენ წერთ სიტყვას. მეორეში თუ რას ნიშნავს ეს სიტყვა? ხოლო მესამეში ვიყენებთ ამ სიტყვას და ჩავწერთ წინადადებას ამ სიტყვის გამოყენებით. ნახოთ რომელია პირველი სიტყვა. შევხედოთ ბავშვებო? პირველი სიტყვა არის გამოქვაბული. იცით რას ნიშნავს სიტყვა გამოქვაბული? თუ არ იცით, წავიკითხოთ მეორე უჯრა. აბა რა არის გამოქვაბული? გამოქვაბული არის ძველი ადამიანების საცხოვრებელი კლდეში. მოდი ახლა გამოვიყენოთ ეს სიტყვა და შევადგინოთ წინადადება. ჩაიწერეთ რეულებში ბავშვებო სიტყვა გამოქვაბულის გამოყენებით წინადადება. გამოქვაბულში ადამიანები ცეცხლს ანთებდნენ და თბებოდნენ. მოდი შევხედოთ ეკრანზე. აი ეს არის გამოქვაბული, სადაც უძველესი ადამიანი ცხოვრობდა ქვის ხანაში. აბა ნახოთ პირამიდის შემდეგი სიტყვა. რა სიტყვაა ეს? თავისქალა. რას ნიშნავს თავისქალა? თავისქალა არის ბავშვებო ის, რაც ადამიანის ან ცხოველის თავისგან რჩება 200 წლის შემდეგ. მოდი გამოვიყენოთ სიტყვა თავისქალა წინადადებაში და ჩავწეროთ რვეულში. ბავშვებს შეეშინდათ, როცა თავისქალები დაინახეს. ჩვენ სურათზე ნახეთ მუზეუმში ისინი ათვალიერებდნენ თავისქალას. შეხედეთ ბავშვებო, აი ეს არის თავისქალა. ნახეთ და როგორ უყურებენ ბავშვები. ახლა გამოვიყენოთ სიტყვა, ჩავწეროთ სიტყვა მუზეუმი. ყოფილი ხართ მუზეუმში? მე ძალიან მიყვარს მუზეუმებში სიარული. რას ნიშნავს სიტყვა მუზეუმი? როგორი ადგილია ეს? ეს არის ადგილი, სადაც ინახება ძველი ნივთები და ექსპონატები. გამოვიყენოთ სიტყვა მუზეუმი წინადადებაში. მოდი ბავშვებო, თქვენ მოიფიქრეთ წინადადება და რვეულში ჩაწერეთ. მეც მოვიფიქრებ და მე აქ ეკრანზე შევავსებ. მოიფიქრეთ უკვე წინადადება, როგორ გამოიყენებთ სიტყვა მუზეუმს? აბა ნახოთ მე როგორ მიწერია. ბავშვებს ძალიან მოეწონათ მუზეუმის დათვალიერება. თქვენა წინადადება დაწერეთ, აუცილებლად გამომიგზავნეთ ტელესკოლაში. ნახოთ შემდეგი სიტყვა, ძვალი. რა არის ბავშვებო ძვალი? ძვალი არის ადამიანის ან ცხოველის
მაგარი ნაწილი სხეულის მაგარი ნაწილი. მოდი სიტყვა ძვალი გამოვიყენოთ წინადადებაში. თქვენ მოიფიქრეთ წინადადება, მეც მოვიფიქრებ და ეკრანზე გაჩვენებ. აბა დაწერეთ წინადადება და გამოიყენეთ სიტყვა ძვალი. აბა ვნახოთ ჩემი წინადადება. შევხედოთ ეკრანზე უძველესი ადამიანის ძვლების ნაწილები დმანისში აღმოაჩინეს. შეხედეთ ბავშვებო, ადამიანის ჩონჩხი შედგება ძვლებისგან. აი ჩვენს სხეულზე ძალიან ბევრი ძვალია. აბა ნახოთ როგორ ცხოვრობდნენ უძველესი ადამიანები. შეხედეთ ეკრანზე და წავიკითხოთ სიტყვები და უკავშიროთ ფოტოებს. მუზეუმი. გამოქვაბული. უძველესი ადამიანი. ძვალი. თავის ქალა. ქვის იარაღები. რითაც ადამიანი მუშაობდა. ახლა ნახოთ შემდეგ ფოტოზე რა ხდება. ესენი არიან უძველესი ადამიანები. უძველესი ადამიანები გამოქვაბულში ჯგუფ-ჯგუფად ცხოვრობდნენ. ერთ ჯგუფში ხშირად 30-40 ადამიანი იყო. ისინი ჭამდნენ ბავშვებო ცხოველების ხორცს და მცენარეების ნაყოფს, ფესვებს და სხვადასხვა ბალახს. აი შეხედეთ, ჭამენ მცენარეებს და ფესვებს. მათი ძირითადი საქმიანობა იყო ცხოველებზე ნადირობა. ისინი ხშირად თევზაობდნენ კიდეც. მცენარეებს და მათ ნაყოფს აგროვებდნენ. კაცები და ქალები გამოქვაბულიდან დილით გადიოდნენ, კაცები ნადირობდნენ, ხოლო ქალები სხვადასხვა ნაყოფს აგროვებდნენ. ქალები არ ნადირობდნენ. თავიდან ადამიანმა ბავშვებო არ იცოდა ცეცხლის დამთება. შემდეგ ისწავლა და დაიწყო ხორცის შეწვა. საკმაოდ გვიან დაიწყეს მათ ცეცხლის გამოყენება. ასევე ისწავლეს ჭურჭლის დამზადება. შევხედოთ, როგორ ამზადებდნენ ისინი ჭურჭელს. შემდეგ ისწავლეს ტანსაცმლის კერვა და ქსოვა. უფრო გვიან ადამიანმა სახლში მოიყვანა ცხოველები და ასე გაჩნდნენ შინაური ცხოველები: ძაღლი, ცხვარი, ცხენი, შინაური ფრინველები, ქათამი. და საინტერესოა, რა იარაღით მუშაობდნენ უძველესი ადამიანები. გვახსოვს ხომ, ეს არის ქვისხანა, რა უჭირავს ხელში ფოტოზე გამოსახულ ადამიანს. ისინი იარაღებს ამზადებდნენ მაგარი ქვებისგან, მაგალითად კაჟისგან. ამიტომ ამ პერიოდს ისტორიაში უწოდებენ ქვისხანას, ხოლო ადამიანებს უწოდებენ ქვისხანის ადამიანებს. პირველად ადამიანები გაჩნდნენ აფრიკაში ბავშვებო, შემდეგ გამრავლდნენ და სხვა კონტინენტებზე გადავიდნენ. ამბობენო პირველმა ევროპელმა ადამიანმა საქართველოს ტერიტორიაზე დაიწყო ცხოვრება. ახლა კი დადგა დრო, რომ გავცეთ შეკითხვას პასუხი. სად ცხოვრობდნენ უძველესი ადამიანები? უძველესი ადამიანები ცხოვრობდნენ გამოქვაბულში. რით იკვებებოდნენ ისინი? რა სჭამდნენ ბავშვებო უძველესი ადამიანები? უძველესი ადამიანები ჭამდნენ ცხოველების ხორცს და მცენარეების ნაყოფს. რა საქმიანობდნენ უძველესი ადამიანები? ისინი ნადირობდნენ, თევზაობდნენ, აგროვებდნენ მცენარეს და მათ ნაყოფს. რისთვის იყენებდა უძველესი ადამიანი ცეცხლს? უძველესი ადამიანი ცეცხლს საჭმლის დასამზადებლად იყენებდა. და სად ცხოვრობდნენ პირველი ევროპელები ბავშვებო? პირველი ევროპელები ცხოვრობდნენ ჩვენთან, საქართველოში. ბავშვებო, ახლა დადგა გრამატიკის დრო. ჩვენ გვაქვს, როგორც ხედავთ, სიტყვა დაამზადეთ და ისინი უნდა ჩავსვათ აწმყოში, წარსულში, წარსული უწყვეტელი და წარსული წყვეტილი. წარსული უწყვეტელი ჩვენ გვახსოვს მოქმედება წარსულში, რომელიც დაიწყო და არ დამთავრდა. მაგალითად, მე ვკითხულობდი წიგნს. მაგრამ არ ჩანს, წავიკითხე თუ არა, დავამთავრე თუ არა წიგნის კითხვა. ხოლო წყვეტილი არის წარსულში მოქმედება, რომელიც დაიწყო და დამთავრდა. მაგალითად, მე წავიკითხე წიგნი. ეს ნიშნავს, რომ მე დავიწყე წიგნის კითხვა და დავამთავრე წიგნის კითხვა. ჩვენ ახლა ეს სიტყვა დაამზადეთ, უნდა ჩავსვათ სწორად. თქვენ დაამზადეთ. ეს არის წარსული წყვეტილი, ანუ დაიწყეთ და დაამთავრეთ. ახლა ჩავსვათ სიტყვა მე ვამზადებ. მე ვამზადებ ახლა, ამ წუთას, ახლანდელ დროში. და დაგვრჩა შენ ამზადებდი, უწყვეტელი. შენ ამზადებდი, ანუ დაიწყე წარსულში, მაგრამ არ ჩანს დაამთავრე თუ არა. ახლა ვნახოთ ბავშვებო შემდეგი სავარჯიშო. ის რას აკეთებდა? ის ამზადებს. და ვნახოთ შემდეგი. ამზადებდა. ის ამზადებს ახლა, ამზადებდა წარსულში.
აბა ვნახოთ რა გვაქვს შემდეგი წინადადება. მან რა გააკეთა? მან დაამზადა, ანუ დაიწყო და დაამთავრა. შევხედოთ რომელი სიტყვა გვაქვს კიდე? ისინი, რას შვებიან ისინი? ისინი ამზადებენ, ანუ ისინი ამზადებენ ახლა. და რა გვაქვს კიდე? ამზადებდნენ წარსულში. ის ამზადებს ახლა, ამზადებდა გუშინ. მან დაამზადა გუშინ. ისინი ამზადებენ ახლა, ისინი ამზადებდნენ გუში. მათ დაამზადეს. როდის დაამზადეს ბავშვებო? მათ დაამზადეს გუში. ახლა კი დავასრულოთ წინადადებები. რაზე ნადირობდა პირველყოფილი ადამიანი თუ ადამიანმა? მოდი ჩავსვათ სწორად სიტყვა და დავწეროთ დაფაზე. თქვენ რეულებში ჩაწერეთ. რაზე ნადირობდა პირველყოფილი ადამიანი თუ ადამიანმა? სწორი პასუხია ადამიანი. რაზე ნადირობდა პირველყოფილი ადამიანი? მეორე წინადადება ვნახოთ. კარგად ინადირეს ბიჭები თუ ბიჭებმა? კარგად ინადირეს ბიჭებმა. აბა ვნახოთ შემდეგი სავარჯიშო რა გვაქვს. შემდეგ სავარჯიშოში ჩვენ უნდა ჩავსვათ საჭირო სიტყვები ნიმუშის მიხედვით. მე დავწერ დაფაზე, ხოლო თქვენ დაწერეთ რეულებში. აბა ვნახოთ ნიმუში. უძველესი ადამიანების ძირითადი საქმიანობა იყო ცხოველებზე ნადირობა. ჩვენ გვაქვს სიტყვები: დამზადება, კერვა, ქსოვა და დანთება. პირველ წინადადებაში რა ჩავსვათ? სულ პირველად ადამიანებმა არიცოდნენ ცეცხლის რა ბავშვებო? ცეცხლის დანთება. პირველი სიტყვა არის დანთება. თანდათან ადამიანებმა ისწავლეს ჭურჭლის რა? ჭურჭლის დამზადება. დამზადება. ნახოთ შემდეგი წინადადება. ქვის ხანის ადამიანებმა თავდაპირველად არიცოდნენ ტანსაცმლის კერვა და ქსოვა. ტანსაცმლის კერვა და ქსოვა. ახლა ნახოთ შემდეგი სავარჯიშო რა გვაქვს და ერთად დავწეროთ. ბავშვებო, შევარჩიოთ სწორი ფორმა და ჩავსვათ გამოტოვებულ ადგილას. მოდი წავიკითხავ წინადადებას, მე დაფაზე დავწერ, თქვენ რეულებში ჩაწერეთ. ქვის ხანაში ქალები მცენარეების ნაყოფს აგროვებდნენ, ხოლო კაცები რას აკეთებდნენ? ინადირეს თუ ნადირობდნენ? მოდი ჩავსვათ სწორად. კაცები ნადირობდნენ. დავწეროთ ნადირობდნენ. მოდი დავწეროთ კაცები ნადირობდნენ. მეორე წინადადება: ძველი ქვის ხანის ადამიანებმა პირველი იარაღი ქვისგან დაამზადეს თუ ამზადებდნენ? ქვისგან დაამზადეს. დავწეროთ ქვისგან დაამზადეს. და მესამე წინადადება: უძველესი ადამიანები ტანსაცმელს ხელით ქსოვდნენ თუ მოქსოვეს? ტანსაცმელს ხელით ქსოვდნენ. ახლა უპასუხოთ ბავშვებო შეკითხვას. რა ინახება მუზეუმში? სურათი, საკლასო ჟურნალები თუ ექსპონატები? ნახოთ სწორი პასუხი. სწორი პასუხია ჟურნალები? არა. სწორი პასუხია ექსპონატები. ნახოთ შემდეგი შეკითხვა. რომელი წინადადებაა სწორი? უძველესი ადამიანები ცხოვრობდნენ მილიონზე მეტი წლის წინ. უძველესი ადამიანები საქართველოში არ ცხოვრობდნენ. სწორია, უძველესი ადამიანები ცხოვრობდნენ მილიონზე მეტი წლის წინ. ეს არის სწორი პასუხი ბავშვებო. ეკრანზე გვაქვს გრამატიკული შეკითხვა. აწმყო, უწყვეტელი, წყვეტილი. რომელია ასე დალაგებული ზმნები? ა. ვნადირობ, ვინადირე, ნადირობდი. ბ. ნადირობდი, ვნადირობ, ვინადირე. გ. ნადირობ, ნადირობდი, ვინადირე. შევხედოთ, სწორი პასუხია ბავშვებო. გ. ნადირობ, ნადირობდი, ვინადირე. თქვენი დავალება იქნება ბავშვებო, დახატეთ სუფრა მილიონი წლის წინ და დააწერეს საჭმელებს შენს მიერ მოფიქრებული სახელები.
მოიფიქრე და დაწერე სუფრასთან ქცევის სამი წესი. გაითვალისწინე, რომ ეს წესები უძველესი ადამიანებისთვის უნდა დაწერო. პირველი ნიმუში: არ შეჭამო სხვისი საჭმელი. დაწერეთ დავალება და გამომიგზავნეთ ტელესკოლაში. ნახვამდის, ბავშვებო.